უფლება და თავისუფლება. მოგესალმებით, საზოგადობრივი რადიო 1 წარმოგიდგენთ გადაცემას უფლება და თავისუფლება. მე ვარ არგანაშვილი და გავუძღვები დღევანდელ გადაცემას. დღეს ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ დაუნის სინდრომის მქონე ადამიანები და მათი უფლებები. ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ანა არგანაშვილი, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის პროექტის მენეჯერი, ლალი ხანდოლიშვილი, თემი ქედელი, დამფუძნებელი და ლია ტაბატაძე, დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების მშობლების და პროფესიონალების კავშირი, ჩვენი ბავშვები პროექტის მენეჯერი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მობრძანდით ჩვენთან. ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს ვეტყვი ჩვენს მსმენელს: 2-40-92-92-240-91-92. დაგვირეკეთ, მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში, დაგვისვით შეკითხვები ან გვითხარით თქვენი აზრი იმ თემაზე, რომელზეც დღეს ვისაუბრებთ. 21 მარტს მთელ მსოფლიოში დაუნის სინდრომი საერთაშორისო დღე აღინიშნა. საქართველოშიც, როგორც სხვა ქვეყნებში, ამ დღეს დაუნის სინდრომის შესახებ ცნობადობის ამაღლების მიზნით სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართა. 22 მარტს დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებს საქართველოს პრეზიდენტმა უმასპინძლა. სოციალური ქსელები, სტუდიები, ეკრანები იმ დღეებში ჭრელმა წინდებმა გამოაცოცხლა. ამ კამპანიაში ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთო, მთელი საზოგადოება ჩაება, მე მგონია. თქვენთან ექნება, ლია, პირველი შეკითხვა: რა იქნება ამის შემდეგი ნაბიჯები? მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ და კიდევ ერთხელ მომეცა ამ თემაზე საუბრის საშუალება და რაც თავარია, შეჯამების საშუალება, იმიტომ რომ მთელი კამპანიის განმავლობაში გვიწევდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ რაღაც ისეთი ცხარე დღეები ქონდა და ინერციით საუბრობდით. რა შედეგი გამოიღო და მე რას ვიზამთ, ამაზე არ ჰქონია ნამდვილად საუბარი. მე ვთვლი, რომ ჩვენი ორგანიზაცია კავშირი, ჩვენი ბავშვები მეოთხე წელია, რაც ოფიციალურად ამ დღეს აღნიშნავს, სწორედ მას შემდეგ, რაც გაერომ ეს დღე ოფიციალურად აღიარა. და ვთვლი, რომ ჩვენი 4-წლიანი შრომა, რომელიც კონკრეტულად ეხებოდა დაუნის სინდრომის ცნობადობის ამაღლებას, მიუხედავად იმისა, რომ ყოველწლიურად სხვადასხვა მესიჯები ჰქონდა და სხვადასხვა თემას ლობირებდით, მაინც მთავარი მიზანი ჩვენთვის ცნობადობა იყო, იმიტომ რომ ძალიან დაბალია საქართველოში ამ მხრივ ცნობადობა მოგეხსენებათ და სტერეოტიპების სხვერბლი ვართ და მითების სრულიად ერი. და აქთან გამომდინარე, ჩვენი მთავარი ამოცანა იყო ზუსტად ეს. და ვთვლი, რომ წლევანდელმა 21 მარტმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა, ჩვენ თვითონაც ორგანიზატორები ნამდვილად არ მოველოდით ამ ხელ ასეთი მასშტაბის გამოხმაურებას. ალბათ თვითონ საზოგადოებაც გარკვეულწილად მზად იყო ამისთვის და კარგი ნიადაგი დაგვხვდა წელს, ასე ვთქვათ. ეს იყო სწორედ ალბათ იმ წინა წლების შედეგი. ალბათ ეგ იყო, რომ ნელა-ნელა წვეთ-წვეთობით ნაბიჯ-ნაბიჯ მოვედით აქამდე და წელს წარმოუდგენლად დიდი არეალი მოვიცავით. თითქმის მთელი საზოგადოება ჩართული იყო და მე მგონი ადამიანი არ დარჩა საქართველოში, ვინც არ გაიგო, რომ დაუნის სინდრომი 21 მარტი ჭრელი წინდა. Ну, ამ სიტყვების უკან რადგანაც და ჭრელი წინდების უკან დარწმუნებული ვარ, ბევრი არიცის, მაგრამ გაიგეს, რომ ჩვენ ვარცხებთ ამ ქვეყანაში და საკმაოდ ბევრნი ვართ. და ჩვენი პრობლემებით, ჩვენი უფლებებით, რომელიც უნდა დავიცვათ. და ჩვენი შემდეგი ნაბიჯი და ჩვენი შემდეგი 21 მარტი აუცილებლად აღარ იქნება უკვე ცნობადობაზე, რა თქმა უნდა. ჭრელი წინდების კამპანია ალბათ ისევ გაგრძელდება და მე ვფიქრობ, რომ ამას უკვე ჩვენ კი არა, სხვები გააკეთებენ ჩვენი შუამავლობით. ჩვენ კი სხვა აქტივობებს გავაკეთებთ, უკვე რეალურ ნაბიჯებს გადავდგავთ. ჩვენ უკვე ვმუშაობთ იმაზე და ნათქვამიც ქვეყნო, ეს არის ჩვენი ახალი წელი და 21-დან 21-მდე გვექნება წლიური სამოქმედო გეგმა. და უკვე ვმუშაობთ ამ გეგმაზე, მინდა გითხრათ. და ჩვენი შემდეგი ნაბიჯები ის იქნება, რომ შემდეგ 21 მარტისთვის ლობირებას გაუწევთ, როგორც ჯანდაცვის სამინისტროში, ისე განათლების სამინისტროში, იმ პრობლემებს, რომელსაც ჩვენ ვაწყდებით ყოველდღიურ ცხოვრებაში, ჩვენი უფლებების დარღვევის
აღმოსაფხრელად და პირველი ალბათ ის იქნება, პირველი საქმე ჩვენ გვექნება ჯანდაცვის სამინისტროსთან აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენი პირველი შეხება მაინ ჯანდაცვის სფეროდან იწყება. და რა საკითხია იქნება ესეც? ის არის ის საკითხი, რომ ბავშვის დაბადება, სადაც აწყდება დედა ძალიან ბევრ პრობლემას, ამაზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ამ კამპანიის განმავლობაში და აღარ მინდა რომ ნეგატიური ინფორმაციით დავტვირთო ჩვენი მსმენელი. უბრალოდ ჩვენ ამას ნამდვილად ვეცდებით რომ აღმოფხრათ და დღეს სხვა შორის კახეთში, თელავში მიმდინარეობს ახლა ამ წუთებში ვორკშოპი, ჩვენი ორგანიზაციის მეოთხე ვორკშოპია. ჩვენ გავაკეთეთ დაუნის სინდრომის სამედიცინო მეთვალყურეობა პრენატალური პერიოდიდან ზრდასრულობის ჩათვლით, რომელიც ჩვენ და საბედნიერო ჯანდაცვის სამინისტრომ აღიარა, ოფიციალური ბრძანება გასცა მინისტრმა, მოაწერა ხელი და უკვე ატვირთულია ვებგვერდზე როგორც პროტოკოლი, რომელიც შეუძლია ნებისმიერმა ადამიანმა, მედიცინის სფეროს წარმომადგენელმა, ვისაც შეხება აქ დაუნის სინდრომთან, გამოიყენოს. და სწორედ ამ პროტოკოლის ფარგლებში ჩვენ უკვე მეოთხე ვორკშოპს ვატარებთ მეოთხე რეგიონში ნეონატოლოგებთან, პედიატრებთან, ოჯახის ექიმებთან და სოციალურ მუშაკებთან. სადაც ვამცნობთ ჩვენ გაიდლაინჩები მუშავით, როგორ მივაწოდოთ ოჯახს, დედას პირველადი ინფორმაცია. ეს პირველი რაც შეხება ხდება, რომ როგორ უნდა მიაწოდოს, სამწუხაროდ არიციან და არიცავენ იმ ეთიკის ნორმებს, რაც უნდა დაიცვან. შემდეგი ის არის, რომ როგორ უნდა გაუწიონ სამედიცინო მეთვალყურეობა. შემდეგ არის სოციალური მუშაკი, როგორ უნდა ჩაერთოს ამ ყველაფერში და როგორ უნდა დააკვალიონს ოჯახი. რა სერვისები არსებობს, ის არსებული სერვისები მაინც როგორ გამოიყენონ ეფექტურად. და ეს მაინც მინიმალურია. ჩვენ რეალურად არ აგვაქვს ძალიან ბევრი კითხვები დამისვეს, რომ რითი გეხმარებათ სახელმწიფო, რა სერვისები არსებობს, არაფრით. არაფრით ეხა დღეს სხვა შორის ვიყავი სოციალურ სააგენტოში. იქიდან მოვდივარ, სადაც როგორც იქნა ჩემი შვილი დაარეგისტრირეს, მიანიჭეს სტატუსი, 5 წლის არის. ესე იგი, სადღაც 2 წელი ამ სტატუსზე დავრბივარ იქით-აქე და მაპამპულავებენ, რასაც ქვია, თან მაქვს ძალიან ცოტა დრო. ძლივს ვახერხებ, რომ სადღაც მივიდე და იქიდან აქეთ, აქედან იქით, 2 დღის წინ ვიყავი სააგენტოში და აღმოჩნდა, რომ არასწორად გაუსვეს იქ სადღაც ხაზი. ეხა ისევ თავიდან წავიდე, ისტერიკა დამემართე, იმიტომ რომ საერთოდ არ მაქვს დრო ვეუბნები. როგორ შანს მაგალითად ერთად არის კომუნიკაციის პრობლემა. კომუნიკაციის პრობლემა და ვერ ხვდები საერთოდ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვს. რატო უნდა დაინახოს ის სახელმწიფო 5 წლის ასაკში? მანამდე სად არის, ძალიან მაინტერესებს, და რატო არ არის იქ, როცა ბავშვი იბადება? თავიდანვე უნდა ჩაერთოს სახელმწიფო და ყველა ის სოციალური იქნება თუ სამედიცინო საკითხი გადაიჭრას თავიდანვე და არ უნდა მჭირდებოდეს მე მშობელს სირბილი, არამედ ამას სახელმწიფო სისტემა უნდა აგვარებდეს. და ამასაც დავრბივართ კითხვა-კითხვით, ეს ინფორმაციაც არ ვიცით სხვათაშორის და არც ადარდებს რომ გაეცნო, არც არავინ გეუბნება, არც ის არ ვიცით საერთოდ რამე პაკეტი თუ არსებობს სადოზღოს, სადღაც მეუკარი ყური რომ თურმე სადღაც უნდა დავარეგისტრირო რომ დაზღვიონ. მე რომელმაც ამდენი ინფორმაცია ვიცი, ხო წარმოგიდგენიათ ეხა სხვისი მდგომარეობა როგორია? იმიტომ რომ მე ჩემ შვილს ყველგან ყველაფერს ვუხდი და როგორ აზღვევს სახელმწიფო და ეს სადაზღვეო პაკეტი საყოველთაო, საერთოდ რა საკეთებს, მართლა ვერ გავიგე. გასაგებია. გავაგრძელი და უკაცრავი. მადლობა, მადლობა ალია. მოდი ანა ჩვენ განვაგრძოთ ეს თემა. საქართველოში არსებობს კანონი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სოციალური დაცვის შესახებ, რომელიც განსაზღვრავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართ სახელმწიფო პოლიტიკას. ახლა ვნახოთ რეალურად რა საკეთებს სახელმწიფო ამ ადამიანებისთვის, მათ შორის დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებისთვის. ჩვენ ახლახანს მომისმინეთ ღიას ნათქვამი. რასაკეთებს სახელმწიფო იმისთვის, რომ ამ ადამიანებმა მიიღონ მონაწილეობა საზოგადოებრივ ცხოვრებაში, მიიღონ განათლება, დასაქმდნენ და ასე შემდეგ? პირველ რიგში ესე ძალიან რთული ერთ სიტყვით თქმა, მაგრამ თუ აკეთებს ძალიან ცოტა საკეთებს. ანუ ჩვენ მარტო ის კი არა რომ რასაკეთებს, პარადოქსული სიტუაციაა, ყოველთვის ახალი მთავრობა მოდის, პირველი 2 წელი უნდა ვაცალოთ და ბოლო 2 წელი აღარ ცალიათ. ანუ ვერასდროს ვერ გამოინახა დრო, რომ ეს საკითხი იყოს სერიოზულად დანახული. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რაც გაკეთდა, არის ის, რომ კონვენციის რატიფიცირება მოხდა და ახლა ჩვენ ხელში კონვენცია მაინც გვიჭირავს, მაგრამ
მე რამდენჯერაც შევხვდი მას შემდეგ მაგალითად პარლამენტის წარმომადგენელს გვეუბნებიან აი კონვენციის რატიფიცირება ხომ მოვახდინეთ. ეცეთ რა, ეს ცოტა ესეთი ძალიან ზედაპირული დამოკიდებულებაა, იმიტომ რომ კონვენცია, რაზეც ლიამი საუბრა, ბავშვს არ ეხმარება, თუ არ ახსრულდა, როცა ბავშვს აქვს სიცხე და ჭირდება ექიმი ან რაღაც სხვა საჭიროება, ხო? კონვენცია იქ სიცხის დამწევის ფუნქციას ვერ, ანუ კონვენცია კარგია, თუ არ ახსრულდა რჩებით ისევ იმ სიბნელეში, რაც ვართ, სამწუხაროდ და ჩემთვის სიბნელია მაგალითად, როდესაც როგორც ისე ჩვენ გვაქვს სამოქმედო გეგმები და არა მარტო შეშმოპირთა სამოქმედო გეგმა, არამედ უკვე შეშმოპირთა საკითხები აისახა ქვეყნის ადამიანის უფლებების სტრატეგიასა სამოქმედო გეგმაში. და ახლა როდესაც მოვდიოდი, ვკითხულობდი შესრულებას და იქ ესეთი შესრულება წერია, რომ თურმე 180 ადგილი შეივსო სათემო მომსახურებაში. აი სანამ ჩვენ ერთმანეთს მოვატყუებთ, რომ ეს არის რაიმე მიღწევა, იმიტომ რომ წინა წელსაც ივსებოდა, იმის წინა წელსაც ივსებოდა, უფრო მეც გეტყვით, როდესაც ახალი გეგმები დგება, რას აკეთებს ცეთ ჩვენი მთავრობას, ხო ჩვენს წინა მთავრობას და ახლანდელიც, ადგება და სამოქმედო გეგმაში წერს იმას, რაც უკვე კეთდება. აი მაგალითად უკვე კეთდებოდა 10 წლის წინ დღის ცენტრები. ახლა თქვენი პოვით, რომ სამოქმედო გეგმა, რომელიც უნდა ემსახურებოდეს რაღაც პროგრესს, დღის ცენტრებს ვაკეთებთ. თუ თქვენ არ ხართ საქმეს ჩახედო, შეიძლება იფიქროთ, რომ რა კარგია დღის, მე კიდე გეტყვით, რა კარგია 10 წელს წინას, 5 წელს წინას, 7 წელს, სულ ვაკეთებდით ამ დღის ცენტრებს და არიზრდება ეს რაოდენობა და არიზრდება ხარისხი. შეიძლება მცირდება, რაღაცები უარესდება. აი ეს ტყუილი მე ძალიან გულს მიკლავს, იმიტომ რომ გამოდის, რომ ფაქტობრივად ყველა გვატყუებს. გამოდის, რომ როდესაც რაღაც პროგრესზე ვლაპარაკობთ, თავარია რამე ჩაიწეროს და ცარიელი არ დარჩეს. აი ცარიელი თუ დარჩა, ცოტა პრობლემა. თუ ჩაწერთ, რომ მაგალითად გაივსო რაღაცა ადგილი, ეს უკვე საკმარისი. უკაცრა, როდესაც ჩვენი შეურაცხყოფა, იმიტომ რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს აქვს ზუსტად იგივე უფლებები, რაც აქვს სხვა ადამიანს. აი ზუსტად პოლიტიკური, სამოქალაქო, ეკონომიკური კურსოცო. შენ თუ მე არ მაძლევ საშუალებას, რომ როგორ გითხრათ, მინიმალური დამიკმაყოფილო და ჯანდაც ვარ ამორგებული, სოციალური პაკეტი არ ამორგებული, სახში ვარ გამოკეტილი, მაშინ რა ნიშნავს ამ ადამიანის რა პოლიტიკურ უფლებებზე მესაუბრებით და სამოქალაქო უფლებებზე? ჩვენს მენელი ყავს, ანა მოდით მოვისმინოთ და მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობა. საინტერესოა, მე მაინტერესებს ყოველ შემთხვევაში, ეს დაუნის სინდრომი ამ ორი წლის განმავლობაში წარმოიშვა თუ იყო ადრეს გასულ წლებში, მაგრამ თქვენი ხმა არ გაგვიგია მაგის შესახებ, რაიმე რეაქცია ქონოდეს. საინტერესოა, თუ მიპასუხებთ. მადლობა. მე როგორც მევხვდი მსმენელის ნათქვამს, ადრე ამ თემებზე როგორც ჩანს საყვედურობს, რომ არავინ არ ლაპარაკობდა და ახლა უცბად დავიწყეთ საუბარი. რატომ, რა იყო ამის მიზეზი? მივესალმები მსმენელს, მადლობა რომ დასვა ეს შეკითხვა. მე პირადად ახლა სადაც ვიმყოფები ეთერში, უკვე გადგებნილი მაქვს ეს რადიო, კონკრეტულად ეს გადაცემა. მრავალი წელია, 4 წელია მგონი თქვენი გადაცემა რაც არის და მეც მგონი 4-ვე წელს ნამყოფი ვარ. არა მარტო 21 მარტს მინდა აღნიშნო, რომ ბატონი შავლეკო სუაშუქებდა ჩვენ თემას და ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ჟურნალისტია ჩვენი თემის მხარდამჭერი და ერთ-ერთი პირველი და აქტიური მართლაც და დიდი მადლობა, რომ ასე გვეხმარებოდით, მაგრამ ეტყობა როგორც ჩანს მსმენელი ყავთ ახალი. ან კარგად ვერ გვისმენდა. რა თქმა უნდა, ეს ორი წლის აღმოჩენა არ არის, დაუნის სინდრომი არ არის ორი წლის ამბავი. დაუნის სინდრომის წარმოშობა იწყება ძალიან გვიან. ჩვენ არა გვაქვს ისტორიული ფაქტები, ვთქვათ, პირველი ადამიანი როდის დაფიქსირდა რომელიმე ისტორიულ წყაროში, მაგრამ მე როგორც ხელოვნებაცოდნის პროფესიით აღმოჩენილი მაქვს ნახატები რენესანსის პერიოდის, სადაც არის დაფიქსირებული დაუნის სინდრომის მქონე ადამიანის სახის ნაკვთებით პერსონაჟები. და ვთვლი, რომ ალბათ დაუნის სინდრომი, რაც ადამიანი არსებობს, იქიდან მოყოლებული არსებობს უბრალოდ ამას გვიან დაერქვა ეს, ამას არ ქონდა სწორი სამედიცინო მეთვალყურეობა და როდესაც უკვე აღმოჩენილი და შესწავლილი იქნა მე-18 საუკუნეში, მე-19 საუკუნეში და მე-20ში განსაკუთრებით უკეთესად, გაიზარდა მათი სიცოცხლის უნარიანობის, მათი ცხოვრების ხარისხის, ჯანმრთელობის მდგომარეობის,
როგორ ვთქვა, ანუ ბევრად უკეთესი სიტუაცია გვაქვს დღეს. მე-20 საუკუნის დასაწყისში ამბობე რომ სიცოცხლის ხანგრძლივობა ნაკლები იყო, 30 წელით შემოიფარგლებოდა, როცა ხანდაზმულები ყავს ახლა ძალიან ბევრი მთელ სოფლიოში. ეს იმაზეა დამოკიდებული, რომ დაუნის სინდრომს აქვს თავისი გვერდითი რაღაც პროცენტული მაჩვენებლები სხვადასხვა, თქვათ, გულისმანკის, ფარისებრი ჯირკვლის, სმენის, თირკმლის, შეიძლება იყოს ეს რაღაც პრობლემა თან დაერთოს და ოჯახი და სახელმწიფო თუ ამას არ აქცევს ყურადღებას, რა თქმა უნდა, მისი ეს სამედიცინო მდგომარეობა ცუდად მოქმედებს მისი როგორც სიცოცხლის, ისე ჯანმრთელობის ხარისხზე. და ეს არ არის გუშინდელი აღმოჩენილი, უბრალოდ ამაზე ღია საუბრები ოჯახებმა დავითანხმების სმენელს და მოგვიანებით დაიწყეს ნამდვილად. მოგვიანებით დაიწყეს საქართველოს, თორემ სოფლიოში უკვე 30 წელი ამაზე ლაპარაკობენ და ჩვენ 30 წლით მინიმუმ ჩამოვრჩებით გამითარებულ ქვეყნებს და ჩვენთან ახლა ხანს დაიწყეთ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ალბათ ეს საბჭოთა პერიოდმა თავისი საქმე გააკეთა, როცა ყველანი ჯანმრთელები და ათლეტური აღნაგობისები ვიყავით და არავინ არ არსებობდა, ვთქვათ, ისეთი განსხვავებული, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში ჩვენ შორის. და მე ვფიქრობ, რომ თან არის უახალი თაობა, იანაც დამეთანხმებო ქონდა ამაზეც დისკუსია, რომ რატო ჩანან უფრო ბავშვები და არ არიან დიდები. ზრდასრულების პრობლემა მართლა ბევრი გვაქვს. იმიტომ რომ აქ უკვე ოჯახის წევრებზეა ძალიან ბევრი. დიახ, ოჯახის წევრებზე და მეორე იმაზე, რომ ინსტიტუციებში ხვდებოდნენ მეტი წილი წინა წლებში და დაკარგულები არიან ფაქტობრივად, ალბათ ბევრი გარდაცვლილიც არის. ინსტიტუციებშიც სწორედ იმიტომ ხვდებოდნენ, რომ ოჯახის წევრები და სასწრაფო დამოკიდებულება. სამწუხაროდ ახლა წავებენ, მაგრამ ისეთი რაოდენობით აღარ. და სამედიცინო მეთვალყურეობაც რო არ ქონდა შესაბამისი, ალბათ დიდხანს ვერ ცოცხლობდნენ და ვინც გადარჩნენ, ისინი მაინც კარგად დამალულები არიან ოჯახებში და ალბათ სადღაც კიდეს ცხოვრობენ, იმიტომ რომ წლები 20 წელი, 30 წელი, 40 წელი 50 წელი ოჯახი როცა მალავ ამას და ამის იქ ცხვენია რომ გამოიტანო, ეხა ვიღაცა პატარა გოგოები რომ გამოჩდებიან ჭკუას გასწავლიან, იმ ჭკუაზე გავლა არ არის მარტივი საქმე და მე მათი ძალიან კარგად მესმის. დიდი მადლობა. მოდით ახლა გავიტო ლალისაც მოვუსმინოთ. ლალი, მოდით გვიამბეთ ქედელის ისტორია. თქვენი თემის შესახებ ძალიან მინდა ვესაუბროთ ჩვენს მსმენელს. მე მაქვს ბედნიერება ვარ თქვენთან ამყოფი, ერთი დღე გავატარე თქვენთან. თქვენი საქმიანობის შესახებ რომ გვიამბოთ, ვინ ცხოვრობს თქვენთან, როგორ მოხვდნენ ეს ადამიანები თქვენთან? დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენთვისაც დიდი პატივი იყო თქვენი სტუმრობა და ძალიან დიდი მოკითხვა შემოგითვალეს ჩვენი დიდი ოჯახის წევრებმა დიდი სიყვარულით. სწორედ დაუნის სინდრომით ადამიანი იყო ჩვენი დიდი ოჯახის პირველი მაცხოვრებელი. ჩვენ თემი ქედელი 15 წლის წინ დაფუძნდა, იყო მხოლოდ იდეა. ესეც ვუთხრათ მაპატიე, რომ სიღნაღში, დიახ, სიღნაღში. სიღნაღში ჩვენი ორგანიზაცია, ორგანიზაციას ვეძახი პირობითად, მაგრამ ეს არის ოჯახი. დღეს ჩვენ ყავს 22 მაცხოვრებელი და აქედან 3 ყავს დაუნის სინდრომის მქონე პირი. და ჩვენთან ძირითადად ცხოვრობენ ზრდასრულები. აი ხლა ამ წუთილია საუბრობდა. და სამივე ჩვენი მაცხოვრებელი არის 42-ის, 43-ის და ერთი არის 37 წლის ასაკის. საბედნიეროდ ამ სამი ადამიანიდან მხოლოდ ერთი იზრდებოდა ინსტიტუციაში, კასპის ბავშთა სახლში აღზრდილი და დეინსტიტუციონალიზაციის პროგრამით ჩვენის 2006 წელში გადმოვიყვანით ჩვენს საცხოვრებელში. ხოლო რაც შეეხება ორ ადამიანს, ორ პირს, ხა ამ წუთში რადგანაც მაინც დაუნის სინდრომის მქონე პირებზე ვსაუბრობთ, მათზე მინდა ხაზგასმა გავაკეთო. ძალიან ტრაგიკული იყო მათი ბედი მას შემდეგ, რაც ისინი ოჯახში გაიზარდნენ საბედნიეროდ, მაგრამ როდესაც მათ მეურვე შობილი გარდაიცვალათ, ერთი შემთხვევაში დედა, ძმა და მეორე შემთხვევაში მხოლოდ დედა ყავდა. ფაქტიურად ისინი დარჩნენ, აბსოლუტურად მიუსაფარები დარჩნენ და
მათ არავინ არ ყავდათ და სწორედ ჩვენ ახლა ანასტალიას ვერ შევედრებით თქვენამდე როგორ ადამიანს უფლებების დაცვაში, მაგრამ ჩვენ მათ მივეცით ადამიანისთვის ყველაზე უფრო პირველი, უპირველესი სიცოცხლის უფლება. ჩვენამდე როგორ მოვიდნენ ერთის განსაკუთრებით, ერთი ადამიანის ბედი იყო განსაკუთრებით ძალიან ძიმე 2010-ში. ქალბატონმა მაია ბიბილეიშვილმა მოიყვანა იგი ჩვენთან, კრწანისის ტყეში იპოვეს თითქმის ნოემბრის თვეში მიტოვებული. ქოხში მას ჰქონდა, ცოტა მძიმეა ეს ჩემთვისაც და ალბათ მსვენელისთვისაც, ხელები, ყურები ჰქონდა მოყინული ნოემბრის თვეში იყო მარტო. და არც ერთმა ჩვენ დასამარცხვენოდ, არც ერთმა სახელმწიფო ინსტიტუციამ იგი არ შეიფარა. და რა თქმა უნდა, როდესაც დამირეკეს, მე მზად ვიყავი, რომ ამ ადამიანისთვის ყოველგვარი აი მანაზღაურების გამო გარეშე შემეფარებინა, ვუპატრონეთ, უმკურნალეთ, ეს არის არაჩვეულებრივი ადამიანი. მე ვარ ძალიან ბედნიერი, რომ ის დღეს ჩვენი წევრია. აი ეს არის და მე ჩვეულებრივი დღე, ბატონო, ერთი ჩვეულებრივი დღე. როგორც მოგახსენეთ, ჩვენ 15 წლის წინ დავფუძნით და ეს იყო მთავარი იდეა, იყო შეზღუდული მენტალური პრობლემების მქონე ადამიანების ისთვის მიგვეცა, ზრდასრული ადამიანებისთვის მიგვეცა საცხოვრისი. და რატომ დავიწყე ეს ყველაფერი? იმიტომ რომ სწორედ ბავშთა სახლებში მყავდა ნანახი პირები, რომლებიც უკვე იყვნენ 35 წლის, 40 წლის და ისევ ცხოვრობდნენ ბავშვებთან ბავშთა სახლებში. ანუ ზრდასრულებისთვის ფაქტიურად არ არსებობდა დაწესებულება, სადაც ამ ადამიანებს გადაიყვანდნენ. და ჩვენ, ნუ არა მარტო ამიტომ, ბევრი სხვა კუთხით, ბევრი სხვა მხრიდან მოვიდა იდეა ჩვენი ორგანიზაციის დაფუძნების და ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ოჯახთან მაქსიმალურად მიახლოებული გარემო შეგვექნა ადამიანებისთვის, რომლებიც სწორედ იმიტომ, რომ ზოგს ჰქონდა დაუნის სინდრომი, ზოგს ჰქონდა სხვა მენტალური პრობლემები, მიტოვებულები იყვნენ ადრეულ ასაკში. ჩვენ აი ამ 15 წლის მანძილზე ძალიან ბევრი აქტივობა გავაკეთეთ იმ თვალსაზრისით, რომ მსმენელი იყო და თქვა, რომ სად იყავითო. რა თქმა უნდა, ის რაც წელს მოხდა, იყო ძალიან ძალიან ისეთი გრანდიოზული და ძალიან შთამბეშტავი იყო. ძალიან მცირე დოზით შეუერთდა ქედელი აი ამ აქციას, მაგრამ ჩვენ შეუერთეთ მთელი გულით, სიყვარულით. ფაქტიურად მივედით სიღნაღში ყველა ოჯახში, ჩვენი ფლაიერი, ჩვენი მცირე დოზა. ხო, იცით რა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი აქციები ხდებოდეს არამხოლოდ დედაქალაქში. ჩვენ რა თქმა უნდა გქონდა ამის საშუალება, რომ ჩამოსული ყავით და თბილისში აი ამ დიდაქციას შევერთებოდით, მაგრამ ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ეს უკეთესი იქნებოდა თუ ყველა ჩვენს საცხოვრში, ყველა რეგიონში ხდებოდა. ხმამ ვთხოვდით, დარჩით მანდ გააკეთეთ. და ძალიან მინდა გითხრათ, რომ მოსახლეობისგან იყო ძალიან დადებითი იმპულსები იყო. Ну, ეხა ეს ალბათ ეხა ჩვენ დასასახელოთაც შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ჩვენ უკვე 15 წელია მოსახლეობა თავიდან ესე გვიყურებდნენ შეშინებული, რა უნდათ ამ ადამიანებს, რა გინდათ ამ ხალხისგან და, მაგრამ დღეს არის აბსოლუტურად შეცვლილი დამოკიდებულება. თქვენ მოკლედ ვიტყვით, ერთი დღე გვაქვს ორი საცხოვრებელი სახლი, სადაც ამჟამად ცხოვრობს ორივეში 22 ზრდასრული, ეგრეთ წოდებული მენტალური პრობლემების მქონე ადამიანი და ამ ადამიანებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, ნუ გარდა იმისა, რომ სიცოცხლის უფლებას ვაძლევთ, ამ ადამიანებს ვაძლევთ იმის საშუალებას, იმის შესაძლებლობას, რომ მათ იშრომონ, თავიანთი უნარების რეალიზება მოახდინონ და თავიანთი სურვილების რეალიზება მოახდინონ. სხვადასხვა შრომი თერაპიული სახელოსნოები გვაქვს, ვაცხობთ არაჩვეულებრივი სახელოსნოები, მეპირებით ჩემი თვალით მაქვს ნანასიტია, გადასამუშავებელი საამქრო, საბოსტნე ნაკვეთი, ჩირის გაშრობა, ხილის შრობა, ღერია, მცირე ფერმა, ნუ საცხობიც გა. ძალიან ბევრი აქტივობები, სადაც დღის განმავლობაში, როგორც ჩვეულებრივ ოჯახში, ყველა ადამიანი მიდის, რა თქმა უნდა, ჩვენთან ცოტა მოკლებულია ყველა ადამიანის შრომა, მაგრამ აი ჩვენ გვაქვს ადგილზე იმის საშუალება, რომ ყველა, მიუხედავად ჩვენი შეზღუდვის სიმძიმისა,
ყველა ადამიანს ვაძლევთ იმის საშუალებას, რომ მოახდინოს რეალიზება და არ იყოს მხოლოდ მოვლის საგანი და არ იყოს მხოლოდ მზრუნველობის საგანი, დიდი ბოდიში რომ საგანს ვახსენებ. მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ეს არის, რომ როდესაც ეს ადამიანები ხვდებიან, რომ საჭირო არიან გარშემო სხვა ადამიანებისთვის და ისინი რაღაცას უკეთებენ სხვას. სოციალური როლია, რა თქმა უნდა. სწორედ პირველი მაცხოვრებელი იყო, წყალტუბოდან ყავს პირველი მაცხოვრებელი, მას აქვს დაუნის სინდრომის მქონე პირია, ეხლა არის უკვე 41 წლის და როდესაც მოვიდა 2002 წელი იყო, მას დედა გარდაეცვალა და ფაქტიურად არავინ არ ყავდა და გთხოვეს და იცით როგორ სახში მოვიყვანეთ, რომ წყალი ჩამოდიოდა და ერთადერთი წყალი ეს ჰქონდა, წყალიც არ ჰქონდა, არამცთუს არ, ერთადერთი წყალი იყო წვიმის წყალი, რომელიც ჭერიდან ჩამოდიოდა, მაგრამ შევიფარეთ, რადგან მეზობლებმა გითხრეს, რომ იცით რა, სააკვებს მაინც ხომ მისცემთ ამ ადამიანს. და პირველად როდესაც ხედავდა მიშა ესეთი ჩემი ძალიან საყვარელი ადამიანი, როდესაც ხედავდა რომ სხვები შრომობდნენ, ანუ ჩვენ შრომობდით და რაღაცას ვაკეთებდით, ამას ნუ არ ვიცი, სრული ისტერიკა იმართებოდა, იმიტომ რომ არ იყო მიჩვეული არასოდეს რამის გაკეთებას. მიუხედავად იმისა რომ ოჯახში აღიზარდა, იყო და ალბათ არის კიდევ ეს დამოკიდებულება, რომ მათ არ შეუძლიათ, მათ შეუძლიათ ძალიან ბევრი რაღაცა. დღეს მიშა არის ბურჯი ჩვენი საცხოვრისის, მას აქვს ძალიან ბევრი პასუხისმგებლობა, რომელსაც სიყვარული ციტბოთი და ნუ აი არ ვიცი როგორ აკეთებს. თქვენ გუშინ ძალიან კარგი ამბავი მიამბეთ ზღვაზე, რომ წაიყვანეთ დასასვენებლად ორი კვირით. დიახ, და დავრჩით მიშას გარეშე და აღმოვაჩინეთ, რომ რამხელა დახმარებაა ეს ადამიანი ჩვენთვის, რამდენ რამეს აკეთებს და როგორი უსუსურები ვართ და როგორი შეზღუდულები ვართ მის გარეშე. არა მარტო მიშას, არამედ აი ჩვენი მაცხოვრებელების გარეშე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ლალი თქვენი საქმიანობისთვის და იმისთვის ახლა რაც გვიამბეთ, შესანიშნავი ისტორია. დიდი მადლობა. კედელის ანა, უფლებრივ მდგომარეობაზე განვაგრძოთ საუბარი ჩვენ. და მე მინდა სტიგმაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ ესეც მე ვფიქრობ, როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. საზოგადოების დამოკიდებულება, სტერეოტიპული მიდგომები რამდენად შეიცვალა ბოლო წლების განმავლობაში? კი ბატონო, ვისაუბროთ. პრინციპში კი, გარკვეულწლებები არის მართლაც, მაგრამ მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს არის ის თანასწორი გარემო, რაც ჩვენ გვჭირდება. შეიძლება გითხრან, რომ დიახ, ვიღებთ ამ ადამიანს, მაგრამ აი მე რა ეტყვი, რომ იცით, ამ ადამიანს უფლება აქვს, რომ ზუსტად ის გააკეთოს, რაც სურს და რასაც თქვენ აკეთებთ, ხო? შვილები გააჩინოს, ოჯახი ქონდეს, სამსახური ქონდეს, რა ვიცი, ღამის კლუბი შეიძლება მოუნდეს, ხო? და აი ამისათვის რაღაც უნდა შევცვალოთ ჩვენს. ანუ არ უნდა იყოს მარტო ჭკლეტვაზე მაგალითად და ვინ ვის მოერევა და დასწრებაზე და აბა მე ესეთ მარტივ შეკითხვას დაგისვავთ. ვთქვათ, რომ სამსახურში მიღებაზე იყოს საქმე და ვთქვათ, დამსაქმებელმა გარკვეული ხელშეწყობა გაუკეთოს ამ ადამიანს. მე მაინტერესებს, არის გარემო ამისთვის მზად? არის ტყვიან, რომ აი იმას რატო მე უფრო მეტი არ შემიძლია? ანუ ჩვენი სოლიდარობა მაინც ცოტა ზედაპირულია. სამწუხაროდ მე კიდე ერთ მომენტს მინდა ხაზი გაუსვა, ეს დღეები მიწევდა ტრენინგის ჩატარება მშობლებისთვის, რომლებიც აქამდე არ ყოფილან აქტიური ამ კუთხით. ძალიან ბევრი ერთი მშობელი, აი იქიდან დაწყებული პირველ დრო აღმოაჩენ და ხშირად არიან იმდენად დამძიმებულები და ფიქრობენ, რომ აი მე ხო აბა მე ვინ მომისმენს და აი მომიხურავენ კარებს და აი უძდელად მე ლაპარაკებენ. როცა ჩვენ ვეუბნებით, რომ ხალხო რას ლაპარაკობთ, როგორ შეიძლება უძდელად დაგელაპარაკოთ? პარაკონ. აი, უძელო შეიძლება ვინმე საჯარო მოხალე დაგულაპარაკოს ან დაგვამცირებს, ეს ხო საოცრება დემოკრატიულ სახელმწიფოში, ეს არის მიუღებელი, ეს უნდა გავასაჩიროთ. აი, ძალიან გრძნობ ამ დათრგუნვას. არ ვიცი, ვინ იწყებს ამას. ბრაზდები ხომ და ვკითხულობ რა, როდის დაიწყო ეს დათრგუნვა? აი გუშინ სწორედ შობლები მეუბნებოდნენ, რომ ჩვენო, ესე იგი, როდესაც შევიღებებითო და კარგად გამოვიყურებთ, გვეუბნებიან რა გეტყობა ახლა შენო, რომ ესეთი შვილი ყავს. ეს ხო რატო უნდა მეტყობოდეს? ან მაინც და მაინც უნდა ტრაგიკული სახით უნდა დავდიოდე? ამაზე ლიას ბევრ საუბრებს ხოლმე და უნდა ეს გაუბედურებული იმიჯში ვიყო და საწყალი და უნდა ვითხოვდე დახმარებას. აი მანდ არის სტიგმა. როგორი მიგვეღო საზოგადოება? საზოგადოება მიგვეღო საყვარელი საწყალი.
და მე რო ვიტყვი, რამე ცოტა ჩაიწია, ეხლა მეც მინდა რომ შენ დაგევალოს ადაპტირება, მაგალითად შენ თანასწორობა. ეს არ არის თანასწორობა. მე ხარ მახსენდება ერთი ბოლო პერიოდის ამბავი. როდესაც ჯანდაცვის სამინისტრო მაგალითად სტომატოლოგიურ სამსახურებს და ჯანდაცვის სერვისებს მოხსენა, მოთხოვა ადაპტირება. ძალიან სერიოზული რესის უკავშირი ეღან უარყოფითი იყო. ჩვენ ახლა ვერ დავხურავთ, ვერ გადავალთ სხვაგან. ჩვენ გვესმის ბიზნეს ინტერესები, მაგრამ ისე რომ სოლიდარულები არიან ეს ადამიანები. სოლიდარულობა ხო იმასაც ნიშნავს, იფიქრო რომ მე რო კბილი ამტკივდება, სად წავიდე? ანუ, როდესაც უკვე შეეხება მათ პირად სივრცეს, რომ აი რაღაცა უნდა შენს გააკეთო, გაიღო, კეთილი ინებე და მოусმინე, რომ მუშაობ ჯანდაცვაში და წერწინდას რო ჩაიცმო, კიდე რომ მოვამშობელი, კიდე უნდა მოусმინო კიდევაც და კიდე უნდა დაგიგმოში ჩართო და კიდე უნდა კითხო რა ჭირდება. აი ჩვენ არ გვინდა რომ აქ გავჩერდეთ, უბრალოდ კი ვიღებ მიხარია. არა, რო იღებ და გიხარია, ამას იქით არის რომ შეესრულე შენი სოლიდარული ვალდებულებები, იმიტომ რომ მე მჭირდება რომ შენ მხარი დამიჭირო. აი მაგარ ერთ მაგალითს ვიტყვი და მეც არ გავაგრძელებ. კი, თვითონ ძალიან მხარდამჭერია ჯანდაცვა, მაგრამ აბა რამდენი სოციალური მუშაკი ვიცით რომ მუშაობენ და იციან ეს სპეციფიკა? არამატებენ, არ ყავს სოციალური მუშაკი, ფსიქოლოგი რამდენი ყავს? რამდენი გეხმარება სპეციალისტი რო დაგჭირდეთ, უცებ გეხმარება თვინი. მინდა ვითხრათ რომ საერთოდ რეგიონში არ არსებობს მქონე ფსიქოლოგი, რომელმაც შეიძლება რამე. მაშინ რა სოლიდარობაზე ვლაპარაკობ? თუ აწამიგოთ ფსიქოლოგი რომ ჭირდებოდეს. ჩვენ ვერ ვიყავთ ფსიქოლოგი და საერთოდ არავინ არ ფიქრობს შობლს როგორ მიაწოდოს. წოდოს ინფორმაცია. ამაშია საქმე. ანუ სოლიდარობა რა არის, რომ გვიხარია, მივიღეთ, ვართ. არა, ამ დროს მე მინდება ვთქვი რომ არ ხარ. არა, ნამდვილად არ არის ჩვენი საზოგადოება სოლიდარული, ნამდვილად არ არის, უბრალოდ ვიპოზიორეთ ბევრი ჭრელი წინდები და ისევ არსებობს ის მითები, ის ძველი წარმოდგენები. ჩვენ იმას მივახციეთ, რომ ყველა არხმა ზონდეშორის თქვა, რომ ეს არ არის დაავადება. ამას მივახციეთ. ეს იქიდან გამომდინარე, რომ პრაქტიკა დავაგროვეთ 4 წლიანი და ყველა სიუჟეტში 3-ჯერ 4-ჯერ ვიმეორებდი, რომ ეს არ არის დაავადება, იმიტომ რომ ამიტომ და მოკლედ ისე ვქენით, რომ ვერც ამოჭრეს, ვერც გადააგდეს და თვითონაც იმეორებდნენ. და მოკლედ გაიგოს, რომ ეს საქართველოს არ არის დაავადება და არის გენეტიკური მდგომარეობა, რომელიც არ იკურნება და არც აჭიროებს განკურნებას. ესეთი დაიბადა და მორჩა. ამას მივახციეთ. გარდა ამისა, იმაზეც ვისაუბრეთ, რომ არ არიან ყველანი საყვარლები თბილები და კეთილშობილები და მუდმივად ბავშვები და მუდმივად სიყვარულის ობიექტები და გამცემი უსაზღრო სიყვარულისები. ჩვეულებრივი ადამიანები არიან, შეიძლება აქვთ მეტად პოზიტიური ენერგია, შეიძლება, არ ვიცი, ძალიან პოზიტიური, მაგრამ ის რომ ყველანი ერთი ჩამოსხმისები არიან და ერთნაირად ტკივა თუ ხარია და ასე შემდეგ, არ არის ნამდვილად. ჩემი გოგონა ხა ისევე ეჭვიანობს ბიჭზე, როგორც ბიჭი ეჭვიანობს გოგოზე. აბსოლუტური ჯანსაღი ურთიერთობა და ძმის ისეთივე, როგორც მე და ჩემს ძმას ჰქონდა. ხან ხოცავენ ერთმანეთს, ხან ტკბილად არიან. ის რომ ხა ჩემი გოგონა სუ პოზიტივს აფრქვევდეს და ჭკუიდან გადადიოდეს, ისე უყვარდეთ, არა, თუ არ არის ხასიათზე, ავერც მიეკარები. უნდა შეგიწყოს ხასიათი, თუ ხასიათზე კი ბატონო გაკოცებს, თუ არ არის ხასიათზე, ვერ გაიკარებ. ესეთი ტიპია. და ეხა ის მივაკეროთ, რომ ყოველთვის მზად არის ჩაგეხუტოს და მოგეფეროს, ეს ნამდვილად არ არის ასე. ამაზე ბევრი ვილაპარაკეთ, მაგრამ რამდენად გაშუქთა არ ვიცი. მაინც საზოგადოებას უფრო უნდა რომ რაღაცა საყვარლები და ზრუნვის ობიექტება დაგვინახოს. კი, თან ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ არ ყოფილიყავით ამ კამპანიის დროს ზრუნვის და ქველმოქმედების ობიექტები და თუ კი ვინმე ცდილობდა ამას უარი ვუთხარით ყველას, ყველა გვეკითხებოდა სად შემოგწიროთ, რა ვქნეთ, არა, კამპანიის განმავლობაში არა, მაგრამ ჩვენ გვექნება ჩვენი წლიური გეგმები და პროექტები და თუ ვინმე ეს ენდომება, ყოველთვის ზადვართ, რომ მივიღოთ მათი თანამშრომლობა და არა შემოწირულობა და ქველმოქმედება. და იყო ესეთი შემთხვევაც ერთ-ერთ ეთერში დარეკა ადამიანმა და რა არისო ხა რა დაიწყეთო ეს წინდები და ის კი არა, მე ვიცი რომ ეგა ეკლესიაში რომ ნახულობო, ვეხმარები. მე ზუსტად მაგითო ვაკეთებ, რომ აღარ დაიხმაროთ ეს ეკლესიაში და ჩემი შვილი ეკლესიაში არ იქნება და არ
დაეხმარები. ეგეთი, ანუ რატო გონია ადამიანს, რომ ყოველთვის უნდა ხელი მქონდეს გამოცდილი და მეხმარებოდე, ხო? და რაღაცნაირი იმუნიტეტი გამომუშავებული, მე პირადად ესე ვარ და ბევრი მშობელია ჩემს გარშემო და ან შემშობლებსაც თუ კიდევ შეხვდები ტრენინგზე, ჯობია ურჩი, რომ არ მიაქციონეს თრემეს ყურადღებით. იცხოვრონ ჩვეულებრივი ცხოვრების რიტმით, შეიღებონ კიდეც თმებით სახეც და მაღაზიებში ჩვენებ ხოლმე ამას რო ყვებიან, მე ლიას ჩავურთავ ხოლმე ჩანაწერს. ანუ აბსოლუტური ცხოვრების რიტმით ცხოვრობ, ჩვეულებრივ პირიქით, იმაზე მეტად გადატვირთული ვიდრე ბევრი სხვა მშობელი და დედა საქართველოში და ყველაფერს ძალიან ჩვეულებრივ ვახარხებ და ჩემი შვილი არაფერში ხელს მე არ მიშლის, რომ ვიყო რეალიზებული პირიქით. ძალიან ბევრს მეხმარება ამაში, მინდა ვთქვა. თუმცა ალბათ აი სწორედ მშობლებზეა ძალიან ბევრი დამოკიდებული, მე წაღანაც ვთქვი, იმიტომ რომ თუ თვითონ მშობელმა ვერ გაიაზრა და ვერ გადახარშა, მაშინ საზოგადოებას რა უნდა მოხდეს? მარტო მშობელზეც არ არის, აი ბევრს ბევრი ამბობს ხოლმე და მე ხა სპეცპედაგოგიც გავხდი ამასთან ერთად და ბელშობელთან მაქ შეხება ძალიან ბევრთან, არა მარტო დაუნის სინდრომის მქონე და ბევრი კატეგორიის მშობელი მყავს ნანახი და მეორე მხარეც თქვათ პედაგოგების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ისინი ამ მხარეს აბრალებენ, ესენი იმ მხარეს. ბევრი გამიგია, რომ აი დედები, ისე შვებიან, ოჯახები, იცით რა, ყველას აქვს თავისი ტემპის, თუნდაც სტრესის დაძლევის რა და ვერავის ვერ დავადანაშაულებთ, რომ რატო შენ ვერ გადალახე ეს სტრესი და რატო არ ახარ ბედნიერი შენი შვილის არსებობით. იცით რა, ძალიან რთულია ნებისმიერ საზოგადოების წევრი ჯერ გაიარეთ ის, რასაც ჩვენ გავდივართ და მერე ვილაპარაკოთ რატო ვერ გადალახა ეს. მე თუ ეს მოვახერხე, ეს იმას არნიშნავს, რომ მე ძალიან მაგარი გოგო ვარ. უბრალოდ მე ესეთი ტემპი მქონდა და სწრაფად მოვახდინე ამის გაანალიზება. ვიღაცას დიდი ხანი სჭირდება. ისევე როგორც სწავლა, ხო, ინკლუზიურ განათლება ზუსტად ეს არის, რომ ყველას აქვს თავისი განათლების ტემპი. ვიღაცა ადრე სწავლობს, ვიღაცა გვიან, ვიღაცა ადრე ძლევს სტრესს, ვიღაცა გვიან. ამიტომ რომ თითი გავიშვიროთ და შენ ცუდი დედა ხარ და ცუდი მამა ხარ, იმიტომ რომ ვერ აღიარებ და ამაზე რა თქმა უნდა, ამას არ არის. ამაზე არ ვამბობ და მე ვიცი რომ თქვენ ამას აბსოლუტურად საღად ჯანსაღად აღიქვათ, უბრალოდ საზოგადოებას ვეუბნები, ბევრი მსმენია ესეთი რამე, რომ აი შენ რა მაგარი დედა ხარ და ეს ჩემი მეზობელი ვიღაცა როგორი ცუდი დედაა, რომ რაღაც ესე. არა, რა თქმა უნდა. უბრალოდ გარეთა სტრესები უნდა გავაკონტროლოთ. ზუსტად აი აგვინდა სოციალური სამსახური, სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს ამაზე. რა თქმა უნდა, სახელმწიფო უნდა ჩაერეში სტრესის დაძლევაში. შობიერობამდე არ დათრგუნონ, ანუ მე ზუსტად იმას ვამბობ, რომ ის გარეთა ფაქტორი, რომელიც ეუბნება, რომ რატო არ გამოიყურებს სტრესირებული, აი ეს ძალიან მაბრაზებს. კი, მეც მქონდა ეგეთი შემთხვევა, ჯერ არავინ გილოცავს ბავშვის დაბადებას და საყოველთაო ტრაურია შენს გარშემო გავრცელებული და მე მქონდა ეს შემთხვევა, ბავშვს საავადმყოფოში გადაგვიყვანეს, 4 დღის იყო და მიმღებში, რომ დედა ხარო და კი მეთქი, რა გეტყობაო, რომ დედა ხარო და რატო არ უნდა მეტყობოდეს თქო გამი? აბა რატო არ ნერვიულობო და ვინ გითხრა თუ არ გეტყობა? ანუ ხოვენ, არა ნიმი ჩამეკითხათან რა და აქო კაცო კედლებზე დადიანო და თავებს ურტყავენ და მეთქი რა ვქნა ახლა კედელზე ურტყა თავებს რომ დაიჯერო და სანახაობა ანუ ჩვენ საზოგადოებას უყვარს ანახაობა, ვიყვარს ეს ქელეხებში და პანაშვიდებზე ოფიციალური მისვლები, იმიტომ რომ კაი ტიპები გამოჩნდეთ, თორე ისე რო ვერ ხედავდე საზოგადოება არც მივიდო და იქ 90% ანუ ფიქრი გვეზარება მეორე მხრივ, მეორე მხრივ არც თვითონ ამ ადამიანებმა არიციან, თორემ ეს ხომ არ ნიშნავს იმას რომ ისინი ბოროტი ადამიანები არიან და ცუდი ადამიანები. არა, გააზრება ჭირდება. ვერიაზრებენ, იმიტომ რომ არც მათ ფსიქოლოგიაში არ არის ფიქრო ისე როგორც ფიქრო საზოგადოებაში გაიზარდნენ. არა აქვთ გამოცდილება და ხო, ნუ არ ვიცი, საიდან დაწყო ოჯახის დავასავალი რა. ფიქრობ სტიგმატიზირებულად და ჩემი მეზობლებიც ესე ფიქრობენ, ნათესავებს ადვილია რომ გაიზიარო ის დამოკიდებულება და მარტო რომ დარჩები არ დაფიქრდი, აბა რატო ვაკეთებ ხო მე ამას? ანუ რაღაც მზამზარეულად გადაგვეცემა კომფორტული შაბლონები, ჩავსოვთ ამ შაბლონში ამ ადამიანს და მოვიაზრებთ ესე. პანაშვიდიც ეგ არ არის, ანუ ვიცით როგორ მოვიხადოთ ვალი იმ გარდაცვლილის მიმართ იმის ნაცვლად, რომ მე შეიძლება საერთოდ არ მივიდე, მაგრამ ისე განვიცადო, რომ აი განვიცადო და იქ თუ მხოლოდ ჩაგეთვლება, რომ განიცადე. კი, და გააჩნია როგორი ტირა კიდე. კი, აი გააჩნია. მე ინკლუზიური განათლების მნიშვნელობაზეც მინდოდა 200 წუთით არ მინდოდა რომ გველაპარაკა, მაგრამ ახლა რადგან ძალიან ცოტად რო გვაქვს დარჩენილი, ამაზეც შეიძლება მე მგონი მაინც განაცხადოს. ცოტა გარედან უყურებ და კი, ინკლუზიური განათლების მნიშვნელობაზე მართლა 200 წუთით ვიტყვი. ძალიან მაგარია საერთოდ ინკლუზიური განათლება.
უფლება ვიტყოდი და ძალიან საჭირო და აუცილებელი და ეს ასეც უნდა იყოს და მივესალმები ამას, რომ ჩვენ ქვეყანაში ეს ხდება. მიუხედავად იმისა, რომ არ არის ის რესურსი, არ არის ის სისტემა, რომელშიც ბავშვები იღებენ ყველაფერს იმას, რაც მათ ჭირდებათ, მაგრამ არის სოციალიზაცია. ეს არის უმთავრესი. დღეს ჩვენ ვართ სოციალიზირებული ბაღებში, სკოლებში, ხვალდაზე განათლების ხარისხსაც მოვაგვარებთ და მთავარი ეს არის, ანუ ზუსტად ორ სიტყვაში მაგას ვიტყვი. მე ვხედავ ჩემს გარშემო მოსწავლეებს, კლასელებს, მეგობრებს, ერთმანეთს როგორ ეხმარებიან, თქვათ, რაღაც ნებისმიერ საკითხში, არა მარტო დახმარება, თქვათ, ერთი გოგონაა, მაგალითად, ჭარბი წონა აქვს რა, მარიკუნა, და ვერ გამოდის ხოლმე რესორთახში, შიგნით შევდივარ და მარიკუნა იყო ახალი მოსული და მთელი კლასი ისე ჩაეხუტა, ჩაეხვედა, ისეთი მარიკუნა როგორ ახალ, ანუ რაღაც განა ის იყო დადგმული რაღაცა, ხო ხვდებით, და მე მაშინ ვიყავი ძალიან ბედნიერი, რომ ამ ურთიერთობებს ხედა, იმიტომ რომ ის ბავშვი სახლიდან სადღაც უნდა გამოვიდე, სადღაც თავისი წრე ექნება, ის მისი კლასელიც ეჩვევა იმას, რომ არ არის სამყარო, ესე მოჭრილი ვაშლებივით ყველა ერთმანეთს არ გავს და ზოგი ასეთია, ზოგი ისეთია, განსხვავებულები ვართ ყველანი, ამას კარგად აცნობიერებენ და ის, რომ ვთქვათ, მე რაც დამემართა, რომ ერთადერთი ადამიანი მყავდა დაუნის სინდრომის ნანახი და ეტლის მოსარგებელი მგონი საერთოდ მენახა, ჩემი კლასე პარალელურ კლასელი იყო სხვათა შორის მერაბი დუკაშვილი, ყველა ვიცნობთ მაგას, რომელიც ვიცი, რომ მეშვიდე კლასიდან დაიკარგა საერთოდ, ვიცოდით, რომ რაღაცა დაემართა პრობლემა და აღარ ჩანდა. და მე გვიან-გვიან გამოჩნდა უკვე სადღაც სტუდენტობის პერიოდში, უკვე ეტლით რომ დადიოდა, ანუ მასაც დიდი სტრესია გადატანილი და დიდი პრობლემა, რომ ეს დაეძლია თავადაც და გამოსულიყო. და ეს არის ძალიან ცუდი. რატო უნდა დაყოფილიყო ესე, რომ მერაბი, რომელიც ჩვენ ყველას ძალიან გვიყვარდა, უცებ დაგვეკარგა წრიდან, სამეგობრო წრეში, სკოლა აღარ მიიღო, ვეღარ მიიღო, ხო? ზუსტად ეგ არის, რომ ჩვენ ეს ყველას გვჭირდება, არ რომ მარტო იმ ადამიანებს, ვისაც რაღაც განსაკუთრებული საჭიროება აქვთ, ყველას გვჭირდება და ყველანი მზად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ ხვალდაზე ჩვენ ოჯახში შეიძლება ეს მოხდეს. და რაც უფრო ბევრს ლაპარაკობ ამაზე, ძალიან გამიგზელდა. თითქმის ყველა ჩემს გარშემო, იქ ჟურნალისტი იქნება ვიღაცა, ყველას ყავს ნათესავი, ანუ გამორიცხვა, ან ოჯახში ყავს, ან მეზობელი ყავს, ან ნათესავი. არავინ არ არის ადამიანი საზოგადოებაში, მე მგონი, ვისაც შეხება არ აქვს და გადაკვეთის წერტილი შეზღუდულ შესაძლებლობას. 15%-ია მოსახლეობის და ესე იგი ყოველმხრივ დიდი რაოდენობა. და ჩვენ ვერ ვხედავთ, მინდა გითხრათ. ვერ ხედავთ, ვიცით, ოღონდ არ ჩანს ეს. ყველა ხედავს იმ თავის ნათესავს, თავის მეზობელს, ოღონდ ყველანი ვართ რატომღაც ესე და მე იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ნელ-ნელა გადაილახება და ამისთვის მგონი ცოტათი უკვე ცოტათი მეტად მზად ვართ. ცოტათი. ჩვენ დაცემა დასრულდა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ. ჩვენ კიდევ შევხვდებით და კიდევ ვისაუბრებთ ამ თემებზე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ, რომ მოხვედით ჩვენთან და ჩვენთან იყავით და გვესაუბრეთ. გადაცემის თემა გახდა დაუნის სინდრომის მქონე პირები და მათი უფლებები და ჩვენი სტუმრები იყვნენ ანა არგანაშვილი, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის პროექტის მენეჯერი, ლალი ხანდოლიშვილი, თემი ქედელი, დამფუძნებელი და ლია ტაბატაძე, კავშირის ჩვენი ბავშვები პროექტის მენეჯერი. მე გადაცემას უძღვებოდა მედეა იმერლიშვილი. მე მომდევნო ხუთ შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. უფლება და თავისუფლება.